მოგესალმებით, გაგაცნობთ COVID-19-თან დაკავშირებით, 2 თებერვლის მდგომარეობით არსებულ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებს, რაც ასევე გამოქვეყნებული გვაქვს Top Coach-ზე. Intensivuri testirebis parglebshi gasuli 24 saatis ganmalobashi kveqanashi chatarda 17271 kleva viruse. Mat shoris 11459 kleva antigenis testit, kholo 5812 kleva PCR testit. Chatarebuli testirebis shedegad gasul 24 saatshi kveqanashi gamulinda koronavirusit infitsirebis 858 akhali dadastrebuli shemtkhova. Kholo kveqanashi pandemiis pirveli shemtkhovis dafiksirebidan dghemde gamulenili shemtkhovebis saerto raodenoba sheadgens 259209-s. Bolo 24 saatshi virusisgan gamojamtelda 580 piri, kholo jamshi gamojamtelebulta raodenoba gazrdilia 250289-de. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 14 ახალი შემთხვევა. Პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი ვირუსით ჯამში 3208 პირი გარდაიცვალა. Დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 858 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 329 შემთხვევა, აჭარაში 53, იმერეთში 148, ქვემო ქართლში 49, შიდა ქართლში 50, გურიაში 38, სამეგრელო ზემოსვანეთში 85, კახეთში 44, ცხეთამთიანეთში 21, სამცხე-ჯავახეთში 15, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 6 ახალი შემთხვევა. Ამ ეტაპზე ქვეყანაში აქტიური ინფიცირების მიმდინარე შემთხვევა არის 5686, საიდანაც 2520 პირი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის კლინიკებში გადანაწილებულია 1229 პაციენტი, აჭარაში 181, ხოლო იმერეთის რეგიონში 485. Ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი არის 575 პირი, მათ შორის თბილისში 254, აჭარაში 44, ხოლო იმერეთში 146. Მძიმე პაციენტებიდან მართვით ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 160 პირი, მათ შორის თბილისში 119, აჭარაში 5, ხოლო იმერეთის რეგიონში 16. 283 პირი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 191 პირი თბილისში, 81 აჭარაში, ხოლო 11 იმერეთის რეგიონში. 2883 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. Საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 480 ადამიანი, მათ შორის თბილისში 202, ხოლო აჭარაში 117 პირი. 6 ოქტომბრიდან 1 თებერვლის ჩათვლით პერიოდში სახელმწიფო საზღვრებიდან საკარანტინო სივრცეებში გადაყვანილია 22357 პირი. Ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 14569 ადამიანი, მათ შორის თბილისში 9621 პირი, აჭარაში 746, ხოლო იმერეთის რეგიონში 1528. Ეს გახლავთ ის სტატისტიკური მონაცემები, რომელიც 2 თებერვლის მდგომარეობით ქვეყანაში არსებულ უახლოს ეპიდემიოლოგიურ სურათს ასახავს.